Bizine Ivanishvili Davosshi Rusulis Sberbankis mir organizebul ghonizebas daesro. Sakartvelos premier-ministrma monatsileps sitqvit mimarta shekhodraze rusuli biznes elitis tsarmomadgenlebi imqopebnden. Amtsutebshi ki Bizine Ivanishvili Shveitsaris prezidents xteba. Amit ki kartuli delegatsiis viziti Davosshi sruldeba. Detalebze Sandro Jupalakiani isaubrebs. Ცოტახნის წინ დასრულდა არა ოფიციალური შეხვედრა ეგრეთწოდებული რუსული საუზმე, რომელშიც მონაწილეობა მიიღო ბიზნა ივანიშვილმა. საქართველოს პრემიერ-მინისტრი წარმოდგენილი იყო სპეციალური სტუმრის სტატუსით. შეხვედრის ორგანიზატორმა გერმან გრეფმა წარადგინა ივანიშვილი, როგორც წარმატებული ქვეყნის პრემიერ-მინისტრი. გრეფმა ისაუბრა იმაზე, რომ საქართველოში მოხდა მშვიდობიანი გზის ხელისუფლების ცვლილება და ამის შემდეგ გადასცა სიტყვა ივანიშვილს. ჩვენთვის ეს შეხვედრა დახურული იყო, თუმცა ჩვენ რამდენიმე კადრის გადაღების საშუალება მაინც მოგვეცა. თანამშრომლობის დაწყებაზე, განახლებაზე შეიძლება ითქვას, ასევე ქართული კომპანიების მხრიდან ექსპორტის განახლებაზე, რუსულ ბაზარზე და ეკონომიკური თანამშრომლობის საკითხებზე იყო საუბარი რუსეთის ბიზნესმენებთან. შეხვედრას ესწრებოდა რუსული ბიზნეს ელიტა, რამდენიმე მილიარდერი, ასევე ყოფილი ფინანსთა მინისტრი ალექსეი კუდრინი, ასევე ანატოლი ჩუბაისი, უკრაინის ყოფილი პრეზიდენტი ლეონიდ კუჩმა და დავით იაკობაშვილი, რომლის ჩაწერა ჩვენ მოახერხეთ. პირველი რა მინდა თქმა, რომ მე ძალიან მომწონს, როგორც მიმდინარეობს ყველაფერი და როგორც ურთიერთობა რუსეთის და რუსეთის ბიზნესის, რუსეთის პოლიტიკოსების მხრიდან და საქართველოს მხრიდან, რომ უფრო უახლოვდებით. ამაშია საქმე და მე ჯერავს, რომ ამ წელს ძალიან მივახცევთ იმის, რომ უფრო ახლო იქნება კავშირიც და უფრო ახლო დაიწყება რაღაც ურთიერთობა. ამ წუთებში ბიძინა ივანიშვილი შვეიცარიის პრეზიდენტს ხვდება და დღესვე ქართული დელეგაცია დავოში ვიზიტს ასრულებს. ესანდრო ჯუფალაკიანი იყო.